Perfect. Okay. Quality of admission programs. One of the things evaluation in research department and go to where everybody's already in your country for 10 or 12 years. Behind the camera there, and this is Dr. We also have our staff from the PR look at your names and your duties in the sheet. Programs from the Division of Emergency Medicine. Which is laboratory medicine, and I'm also the director of This is such an august group. Первый шахедра Америкаში გამართა ქალაქ ვაშინგტონში ბავშვთა ნაციონალური სამედიცინო ცენტრის წარმომადგენლებთან. Შეხვედრა იყო ძალიან შთამბეჭდავი, შეეხეთა ყველა საჭირო პრობლემას, რომელიც საქართველოში გაგვაჩნია ბავშვთა ონკოლოგიის მიმართულებით. ამ კლინიკას გააჩნია ძალიან დიდი გამოცდილება და ის შედის ამერიკის ბავშვთა კლინიკების ხუთეულში. ჩვენ დასახეთ ძალიან მნიშვნელოვანი გეგმების შემდგომი თანამშრომლობის, რაც შეეხება ბავშვთა ონკოლოგიის განვითარებას და ტელემედიცინის კომპონენტების ჩართვით საქართველოში ამ მიმართულების გაძლიერებას. დაიწყო საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში, რაც გულისხმობს შეხვედრებს ვაშინგტონში, ნიუ-იორკში. Და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარდა შეხვედრებისა მის კოლეგებთან, კერძოდ ჯანდაცვის დივანთან და ასე ვთქვათ, სხვა სახელმწიფო უწყებების ხელმძღვანელებთან, იგეგმება შეხვედრები კერძო სექტორთან. Да, იქნება პირველი შეხვედრა იყო ბავშვთა ჰოსპიტალში, რომელიც უმსხვილესია რეგიონში და რომლის დროსაც უკვე გამოჩნდა ის კონკრეტული მიმართულებები, იქნება ეს სხვადასხვა სიმსუნური დაავადების, კარდიოდაავადების თვალსაზრისით თანამშრომლობისა, რომელიც შეიძლება საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის განხორციელდეს. დღევანდელი შეხვედრით გამოვავლინეთ ის გზები, თუ როგორ შეგვიძლია დავეხმაროთ ერთმანეთს. მნიშვნელოვანია, რომ ქართულ კოლეგებს გავუზიაროთ ჩვენი ცოდნა და გამოცდილება პედიატრიის დარგში, განსაკუთრებით იმ რთული დაავადებების დაძლევის გზებთან დაკავშირებით, რომლის წინაშეც მსოფლიოს ბავშვები დგანან. ამ კუთხით საერთაშორისო თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია.